გამარჯობა, მეგობრებო, ვირჩევთ თეთრი ფერის აუთფიტებს. მისე რა, სიმართლე რომ გითხრათ, მეშვიდეზე. თუ თეთრი ფერი. ბალიში და ქამარი იყო ეს ტრენდი, მახსოვს. ხო, იცი, მაგრამ არა. არა უშავს. ხალათში? ხალათი არ არის, პიჯაკია. რაღაცაა. ხალათი ესე იყოს. No. მარი ძალიან მოკლეა. მეორე. სათქვენო არის, ზუსტად სათქვენო არის. შეიძლება. მეხუთეზე. შემდეგ რამე წესიერი ნორმალური ლამაზი იყოს რა თუ შეიძლება. Oh no! ეს პოდიუმის ამბები რო არის, ესეთები რო გამოდიან, რომ პოდიუმის გარდა რომ მეტი არსად არ ჩაიცმევ. ნუ არა უშავს კი საზღვაოა. პირველი თუ მეექვსე ზღვაზე, ხა ყოველდღე ხო არ დავდივართ, კაი იყოს მეექვსეზე ზუსტადაც და პირველზე იქნება. კაია. ნამდვილად ეს ყველაზე კარგია და მივუჩინეთ პირველი ადგილი და შემდეგ ჯერზე რა. 500 ლაიკი რა თქმა უნდა არ დაგავიწყეთ. მეორე ნაწილი გამოვიდეს. ზუსტად მართალი ხარ, ბევრი ლაიქები, ბევრი კომენტარები და ვინც უყურებს, ყველამ დაალაიქეთ. კომენტარები.